ხ ყველგან იქ სადაც საქართველოა და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ და დათკბეთ მოკლედ ჩვენი სტუმრებით. ნელ-ნელა უკვე ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ასეთი ხალხ მრავლობით დაგიბრუნდით არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში. მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები თესეუ გორდელა და ლევან ბეიტრიშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, აღარ მშვიდობის, როგორ ხართ? მოგესალმებით, როგორ ხართ? გოგონებო, ლამაზებო, ესე ლევანი მოვიდა გოგონებთან ერთად. ლევანი თავის გოგონებთან ერთად. ხო, ლევანი და გოგონები. ხო, და ეხლა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, რომ თქვენი ხმა დაიკარგება, ისე ვერ გაიგებს ჩვენი მსმენელი ერი და ბერი, ვინც ახლა გვისმენს და ვინც ახლა გვიყურებს. განწყობა როგორი გვაქვს? ესე იგი, ცოცხალი შესრულებაც გვექნება, როგორც მიხვდით, ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით, რომ გვექნება ცოცხალი შესრულება. განწყობაც ამაღლებული გვაქვს, საუკეთესო გვაქვს, ისეთი როგორც შეეფერება ჩვენს ტალღას და რა სიახლეებია თქვენს. ნუ ზოგადად აქტუალური თემა არის ეს კოვიდი, ეს თვეები. როგორი აღმოჩნდა თქვენთვის, გორდელასთვის? კოვიდმა მაინც ვერ შეგუშალა ხელი. ვერა, ხო? ანუ რეპეტიციები მაინც ჰქონდათ, მუშაობდით ახალ პროგრამაზე. დისტანციური თავიდან. ხელი შედა წაცდენ რეპეტიციებს და კოვიდზე. ხელი კი ტკივა და. არ დაიჯერო. არ დაიჯეროთ, იმიტომ რომ ხვალ მაგალითად ლევანი ქვეპატიჟება თავისთან კახეთში და ჩვენ გონია რომ ეს ჩვენ გონია რომ ეს ქვეპატიჟება და ქვეპატიჟება და ჩვენ გონია რომ რაღაცა ქვეპატიჟება და ინსტრუმენტები არც ერთი არ დაგჭირდა და განსაკუთრებით კონტრაბასიო და მოსა კახეთში რა ხდება? მე ვიცი რომ კახეთში საკეიფოთ უფრო ეპატიჟებია ხოლმე და ეს სარეპეტიციო. ხო, ჯერ რეპეტიცია და მე რა? სანამ ყველა კვადრატს არ ჩასვავენ, ერთ მწვას ვერ შეიძლება. უფ, უფ. მეც წამოვალ, ვიდირიჟორებ. მოდი. კარგი, ძა მაინტერესებს აი, რამდენად დამჯერი გოგონები არიან. იმიტომ რომ აი ორი ნერვი გამეთ. ორი ნერვიმა გათიშვა ერთი. ორი არაფერია ლევა. თქვენ როგორ გონიათ ახლა ჩვენ რო ესეთი დამჯერები არ ვიყოთ და კარგები არ ვიყოთ ორი წლის განმავლობაში ხა ლევა? ორი წელია ხო უკვე? ორი წელია უკვე რაც ესე ერთნი ვართ. ჩვენ კარგი ხა ლევანის ხო? ლევა ლევანის ხო მკითხე რო რამდენად არიან დამჯერები თქო და ორი წელი ერთხელ გაგვეკცა. ხო, ანუ აი ეგ უნდა და ორჯერ გაი. სანამ ნერვი გაუჩივდებოდა. ეხა უკვე ნერვ ანუ ნერმა აი თავის თავზე და აი გამე. აი მაშინ მე მაინტერესებს ლევანი რამდენად კაცრია. ეხა გულ მოდით გულწრფელები ვიყოთ, მაგრამ არის ძალიან კორექტული, ძალიან კორექტული ამ შენიშვნებშიც. ზოგადად მოგეხსენებათ ხა შენიშვნები არ ამას სიამოვნებს, თუმცა როცა ადამიანი გულწრფელად გეუბნება რაღაცას და უფრო რჩევა არის ვიდრე კრიტიკა. არა ბრძანება და რაღაცა როცა ჩვენთვის რო არ ყოფილიყო ეს მისაღები ამდენ ხანსაც ვერ. ესე იგი, ასეთვისე უძლებთ ერთმანეთს. ხო, ლევანის იმ თენი ხანი შემიძლია ვილაპარაკოთ აი ესე ფევრი ხანი რა აი შეიძლება მაგის გამო გაიცეს. მე ვფიქრობ ლევანის კეთილია, იმიტომ რომ აი კახეთში გეპატიჟე. კაი წადები იქნება. ლევანის პირველი მოსვლა. არა, მე დიდი ცვლილება მოხდა ბენდში, მუსიკალური თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდი იყო რისკი იმისა, რომ ეს ვერ მიიღოთ. უბრალოდ ვერ წარმოედგინათ რა შეიძლება და ამისგან გამოსულიყო და ეს პრობლემა არ დადგა, თავარი ეს არის რა. ანუ გეფიქრებოდა იმაზე თუ რა როგორ იქნებოდა, ხო თავიდან რომ დაიწყეთ თანამშრომლობა? მე რა არის, მე თვითონ ძალიან კეთრად ვხედავდი, კარგად ვხედავდი რა უნდა გამოსულიყო, მაგრამ ეს იმდენად განსხვავებული იყო იმისგან, რაც საკამდე აკეთებდნენ, რომ ამის რისკი რა თქმა უნდა იყო. თავისთავად იყო, კი. ამათი მე ვიტყვი რომ ლევანი რომ მოვიდა და თქვა ესეთი გიჟური იდეა, მართლა ვფიქრობდით რომ ეს ცოტა ცოტა ვერ არისო რა. ხო, სხვა galaktikidan მოსული ადამიანია და რაღაცა ისეთ რამეს გვაჯერებს, რაც არის შეუძლებელი. ხო, მართლა გულწრფელად ვარ. გარღვევა მოხდა. ეხლა მგონი თქვენს ნერვებზე როგორ შევა გადაცემა? გარღვევა მოხდა როდესაც, აი ძალიან კარგად მახსოვს, კონცერტი ჰქონდა, სოლო კონცერტი ჰქონდა და ну кусавсе იყო დარბაზ ყველაფერი თავიანთ ეს მე მიწეული ვიყავი მაშინ აღარ ვიყავი ამათთან ერთად მაგრამ ნამუშევარი მქონდა ანუ გაქცეული იყავი გაქცეული
არა, ეგ მეორე გაქცეული. აა მეორე. ისე რომ როგორ გარბოდი ხოლმე? ანუ საბოლოო თემში დობებოდი თუ რა ხდებოდა? ბიჭო, არ დადიოდე რეპეტიციაზე. მარტო შენ დადიოდე. ანუ ინტერნეტ გაუჯერებელ რაღაცებს ლაპარაკობდა ეს ადამიანი რომ რეპეტიციაზე არის. ხო, ანუ ბოლომდე ვერ ხდებოდე რა, რას ვაკეთებდი და 7-ნი იყვნენ მაშინ თა. ხო და ხა წარმოიდგინე ფიქსიუს ვაკეთებ ქართულ ინსტრუმენტებში და იქ თავი ამოცანაა რომ ის ჟღერადობა რაც არის რაღაცნაირად ანუ ის მუხტი და ის ხასიათი რაც აქვს კომპოზიციას აი ამ აფი 3000 წლის წინანდელ გამოგონილ ინსტრუმენტებზე ავაჟღერო და ამ შემთხვევაში 7-ვე ჭი ყველა ხელი მჭirdება რა და ერთი აკლია რაღაცა უკრავს რაღაცას გულისხმობ მე მეორე არ მოვიდა მეორე რეპეტიციაზე ეს უკვე ხაი თავთხევა მართლა რავი წელი არც ერთი რეპეტიცია არ ჩატარ მაშინ ყველა 7 რო ერთ ხელი ყო რომ თავიდან რომ მოვიდა და უირაკაია და ტაში და ვაშაურა და მერე 7 ერთად ვერ შევკრიბე და გარღვევა მოხდა ეს სოლო კონცერტი არის მოკლე და ნუ ჩაათარეს რა თქმა უნდა ასულ გარ ყველაფერ და ბოლოს შეასრულეს ეს ჩვენ ჩემი ეს რა ქვია ნატანჯი ფიქს როგორ შესრულდა ძალიან მაგრად და აი ეს ფიდბექია მივხვდი რა უნდა დაბრუნებულიყავე ხო და არა მე ჩვენ მივხვდით რა მე მივხვდნენ უკვე მართლა იქნეს იმიტომ რომ არა დაჭირებას არ არის მივხვდნენ რას აკეთებ რა გავაკეთებ აი საკო რუსთაველის ძალიან მაგრამ მიიღო ტელეფონების კირუსთაველის თეატრში ტელეფონები აი სიბნელე წარმოიდგინე და აი რაღაცა სამარისებული სიჩუმე და ის ტელეფონების სანათები რაც არის აი ეს რო დავინახეთ ამდენი მოციმციმე მოკიაფე მობრჭყვიალე რაღაცა და აი თან ჩვენ ესე პულსაცია გვაქვს კი პულსაცია გვაქვს ისეთი რომ სცენაზე რა ვთქვა და ერთმანეთს უყურებთ უკვე ვიცით ხალხი რას ფიქრობს თითოეული მათგანი რას ფიქრობს და აი ყველა თვალებში ცირა დავინახე რა აი ეს ყოფილა რაც ყოფილა რეპეტიციებს არ გავაცანთან ლევანის უჯერებს და დაბრუნდა ჩვენი ლევანი და მე რა ხო გავაგზელეთ და დაბრუნდა და ჟღერადობა საერთოდ შეგვიცვალა უკვე ხო სხვა სხვა რაღაცა ანუ მარტივი რაღაცა მოხდა სინამდვილეში უბრალოდ ავიღე და თითოეულ ინსტრუმენტს მეტი ფუნქცია მიეც მე გავიტარე. აღან მე სულ ამბობ ხოლმე რომ ლევანი არის მულტიფუნქციური, იმიტომ რომ მარტო ვთქვათ უცხოური ჰიტების ქართულ ინსტრუმენტებზე გადმოტანის მიმართულებით არ ფიქრობს. აი ეს რა ფიქრობს ჩვენ რომ ვერ ვეწევით ამ ფიქრებში და მაგალითად ერთი მიმართულება არის რომ ქართული სიმღერების ანუ როგორც მაღლა-მაღლას არანჟირება. მე როგორც თავისი საავტორო სიმღერები რატო არა ხ მეორე მე მგონი დღეს დაპრემიერდება ხო ლევანი საავტორო სიმღერა თქვენი შესრულებით ხო? აი მაღლა-მაღლა იყო კიდე მეორე გარღვევა, ხო? მილიონი ნახვა აქვს, მილიონზე მეტი. კი. დაემოწოს და მე ვიცი რომ ახლა იმღერებთ მაგ სიმღერას, ხო? ეთერ ჭელიძის სიმღერა.